Stambulis მთავარ მოედანზე გარისხებული დემონსტრანტები შეიკრიბნენ, რომლებმაც დაგმეს ისრაელის სამხედრო ოპერაცია. Акციის მონაწილეები თურქეთის მთავრობას ღაზაში ჯარის გაგზავნისკენ მოუწოდებდნენ. Საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა ახლო აღმოსავლეთის სხვა მუსლიმანურ ქვეყნებშიც. Palestinii stăroba m dagmo esreidi da caietașorii s-o sazugadoibas Israelis alag miskuen mouzoda. Israelis ampartavneba da agresiuloba șeuzlebelia da uzjeglat darches. Israelis komandosema caietașorii s-o cqlebshi miitane sierreshi 10000 tona humanitaruli dakhmarebit datvirtul gemebze, romlezebs 600-ze meti palestinelta momkhre aktivisti imqopeboda. Gaza sektorshi mimavo twirchi Israelis mier agzaluli masalebi chedioda. Israelis თავდაცვის ministru Ehud Barak m-a მწუხარება გამოხატა ადამიანთა მსხვერპლის გამო, მაგრამ ამავე დროს ძალადობაში დაადანაშაულა აქციის ორგანიზატორი თურქული ჰუმანიტარული ორგანიზაცია. Israelis მთავრობამ აქციის ორგანიზატორებს თხოვნით მიმართა, რათა მათ წინასწარი შემოწმება აშდოდის პორტში გაელოთ. Უსაფრთხოების აუცილებელი პროცედურის ჩატარების შემდეგ ისინი ღაზაში ტვირთის ჩატანის უფლებას მიიღებდნენ. Სამწუხაროდ ეს წინადადებები უარყოფილ იქნა მათ მიერ. Სულცოტა 10 ადამიანი დაიღუპა ამ რეიდის დროს. ისრაელის სამხედროებმა თავიანთი ვიდეო მასალა გამოაქვეყნეს, რომელზეც ასახულია თუ როგორ უტყამდნენ ხელკეტებს ებრაელ კომანდოსებს. ისრაელის სამხედროები იმასაც ამტკიცებენ, თითქოს პროპალესტინურმა აქტივისტებმა მათ ცეცხლი გაუხსნეს. ჰუმანიტარული აქციის ორგანიზატორები ამას კატეგორიულად უარყოფენ. თურქეთის პრემიერ-მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ ანკარა ამ გამოხტომას უპასუხოდ არ დატოვებს. Im ქვეყანას, რომელმაც ღაზაში მშვიდობიანი მოსახლეობა დახოცა, არ შეჩება რაც ჩაიდინა. Ამასობაში კანადიდან მომავალმა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ გაუქმა ადრე დაგეგმილი ვიზიტი თეთრსახლში. ისრაელის მიერ ღაზას სექტორის ბლოკადა სწორედ მისი ორგანიზებულია, რათა არ მოხდეს ჰუმანიტარული ტვირთვის საფარქვეში ამ რაიონში რაკეტების და ასაფეთქებელი მასალის შეტანა. Israelis Ashdodis portchi reidis moqinaamdege da mkhardamqere memarjvani ebraelebis sheetaken ertmanets. Tven demonstratsia Gaza sektoris blokadis tsinaavdega mimartuli aseve vaprotestebt humanitarul misiaze ganxortsielebul reids. Ak mosulis tanave memarjvani ekstremistebi dagvesknen tavs. Israelma daqavebuli gemebi Ashdodis portchi gadaiqvana aktivistebis deportatsiis protseduris dasatsqebat. Israeli აცხადებს, რომ შემოწმების შემდეგ ჰუმანიტარულ დახმარებას ღაზაში სახმელეთო გზით ჩაიტანენ. Მიხა გეგეშიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.